Ale. Telecompania Imedi Ghicenet. Telemundos Hits. Mem kujt rehebi. Mem shvidobit momit. Da pirispireba Dida Rojakhshi. Magram tu omigindet, mi ikhetos. Ახალი პრეტენდენტი დიდ მემკვიდრეობაზე და მშვიდი ცხოვრების დასასრულს. Ნუ მეთამაშები. ყველა დროის საუკეთესო წყვილი. Mario Chimaro და Marlen Pavela ჰიტად ქცეულ Telemundos სერიალში. Უნდა შევეგუოთ, რომ Paula ისეთი მემეპატრონეა ყველაფრის როგორც ჩვენ. Მე არ შევეგუებია. Ბრძოლა მემკვიდრეობისთვის იწყება. Მალე მემკვიდრეები. Imediat.